ამ მომენტისთვის ის დეტალები, რომელიც ცნობილია საზოგადოებისთვის, აჩენს ძალიან ბევრ კითხვას, ბევრ კითხვას ბრალდების შინაარსთან დაკავშირებით, ბევრ კითხვას პატიმრობის აღკვეთასთან დაკავშირებით, მით უმეტეს, როდესაც ადამიანი წასული იყო და სპეციალურად ჩამოვიდა საქართველოში, რომ პასუხი გასცეს ყველა კითხვას, პირველივე დაკითხვაზე მისი დაკავება, სიმართლე გითხრათ, გარკვეულ კითხვის ნიშნებს აჩენს, ამიტომ ერთის მხრივ ჩვენი ყველა სამუცანა რომ პროცესები დავტოვოთ სამართლებრივ სივრცეში და მეორეს მხრივ ისევე მეორე ეს არის ყველაზე დიდი პირველი ტესტი და გამოწვევა ახალი ხელისუფლებისთვის რომელიც თელ საზოგადოებას დაანახებს რამდენად შეძლებს ახალი ხელისუფლება გაამართლოს ის ყველაფერი რაზეც საუბრობდა საარჩევნო პროცესში თუ ყველაფერი იქნება სამართლებრივი ნორმების და პროცედურების დაცვით, თუ ბრალი იქნება დამტკიცებული ყველა ნორმის დაცვით, ბუნებრივია ამ ქვეყანაში იმუნიტეტი არავის არ იცავს და ბუნებრივია ნებისმიერი ადამიანი შეიძლება დაისაჯოს დანაშაულისთვის. თუმცა ისევე ვიმეორებ, ის როგორც ეს პროცესი მიმდინარეობს ამ წუთამდე, აჩვენს ძალიან ბევრ კითხვას. დააკავეს ეს ადამიანი, რომელიც დასაკავებელი იყო ჩემი აზრით. და თუ მართალია გამოუშვებელი, თუ რამე დანაშაული აქვს შადენილი, შესაბამისად არსებობს კანონი და